გადასამალია საინფორმაციო ვაკუუმი არის შექმნილი ჩემს გარშემო, კანონიერი ხელისუფლების გარშემო, ვრცელდება უამრავი დეზინფორმაცია ხუნტის მიერ, ამ ეგრეთ წოდებული ტელევიზიის მიერ, მოსყიდული პრესის მიერ და სიმართლის გარკვევა რასაკვირველია უაღრესად საშუალოა დღეს მრავალ პრობლემასთან დაკავშირებით. მომდის წერილები მართალია ყველანაირად ხელს უშლის პოსტამ მრავალი ადამიანი მეკითხება საქართველოში შექმნილი დღევანდელი ვითარების შესახებ. მეკითხებიან თუ რა მოიტანა ეს ყოველივე, რა გამოსავალი არსებობს. მეკითხებიან ბრძოლის მეთოდების შესახებ. მეკითხებიან უცხოეთთან დღევანდელი ჩვენი ურთიერთობის შესახებ, თუ როგორი მდგომარეობაა დღეს უცხოეთში, როგორც მოგეხსენებათ მე ფინეთსა და ავსტრიაში ვიყავი. ასე რომ ბევრი რამ აწუხებს დღეს ჩვენს საზოგადოებას. მე დავიწყებ თავრითა და უმთავრესად. როგორც ხედავთ მეგობრებო, ამ ერთმა წელმა 5 თვის შემდეგ მიგვიყვანა ეროვნულ კატასტროფამდე. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, სრულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალურ და ყოველგვარ ზნეობრივ კატასტროფამდე. ეს ყოველივე მიუხედავად იმისა, რომ მე წინასწარმეტყველი არ გახლავართ და არც მაქვს არავითარი პრეტენზია, მე მოგახსენებთ ჯერ კიდევ 1991 წელს საქართველოს ტელევიზიით არაერთხელ სექტემბერში და განსაკუთრებით საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს სესიაზე 8 ოქტომბერს 1991 წლის. თუ სადამდე მიგვიყვანდა ჩვენ, სადამდე მიიყვანდა საქართველოს ის პუტჩი, რომელიც იმჟამად უკვე დაწყებული იყო, ვინაიდან ამ პუტჩის ინსპირატორები იყვნენ საქართველოს უბოროტესი მტრები და ამ უბოროტეს ერთაშორის უმთავრესი დღეს საქართველოს განაგებს. და დღესდღეობით არც გამოჩნდა ძალა, რომ მას დაუპირისპირდეს. რა არის ყოველივე ამის მიზეზი? მსოფლიო იმპერიების ბრძოლა ჩვენს წინააღმდეგ, საქართველოს კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ, მაგრამ საბედნიეროდ ბოლო წელს, როგორც მოგეხსენებათ, დიდი მნიშვნელოვანი ძვები მოხდა დასავლეთში და ერთ-ერთი უბოროტესი მტერი საქართველოსი, მისი კანონიერი ხელისუფლებისა, ქართველი ხალხისა წავიდა პოლიტიკური არენიდან ღვთის შემწეობით და ალბათ იქნება რაღაც ცვლილებები დასავლეთის პოლიტიკაში, უნდა ვიქონიოთ ამის იმედი. ეთიკის მომასწავლებელი ნიშნები ჩანს. ძალიან დაინტერესდნენ საქართველოში შექმნილი მდგომარეობით ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციები. კერძოდ, უაღრესად ძლიერი ორგანიზაცია ინგლისის ჰელსინკის ჯგუფი, რომლის დელეგაციაც იყო ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე და რომელმაც მოამზადა დიდი დასკვნა საქართველოში შექმნილი მდგომარეობის შესახებ, ადამიანის უფლებათა დარღვევების შესახებ, ამ სრულ არჩევნების შესახებ და შევარდნაძის უზურპატორული დიქტატორული რეჟიმის შესახებ, ყველა იმ ბოროტ მოქმედებათა შესახებ, რასაც ჩადის შევარდნაძის რეჟიმი დღეს საქართველოში. აქ პირველად შორის ყველანაირად ამოხრუჭებდნენ ამას, როგორც მოგეხსენებათ, ბუშის ავტორიტეტი ძალიან ძლიერი იყო მსოფლიოში. ყველანაირად ამოხრუჭებდა ის თვით პრესაში ჭეშმარიტი ინფორმაციის გადაანაცვლად. პირველად ამ ხნის განმავლობაში აქ ხმა დასწრეს იმ წამების იმ ბარბაროსულ მეთოდებებზე, რომელსაც ის იყენებს შევარდნაძე იოსებიანის ბანდა პოლიტპატიმრების მიმართ, კერძოდ საზარწიკლაურის მიმართ. აღწერილია ზუსტად საზარწიკლაურის მდგომარეობა. ამ ადამიანებმა შეაღწიეს ინგლისის სულთნების წევრებმა შეაღწიეს ციხეში. ისინი განაცვიფრა იმ ამბავმა, რომ ციხეში ფორმიან ესე იგი თანამშრომლებთან ერთად ვიღაც უცნობი ახალგაზრდები იყვნენ, ავტომატიანი ახალგაზრდები, რომლებიც
ბრძანებულობდნენ ამ თანამშრომლებზე და მათ კარგი დასმა გააკეთეს დასმა, რომ ფაქტობრივად კრიმინალური ბანდები მართავდნენ საქართველოს. ეს კი არის იგივე, რაც ხდება სომალიში. და სომალის პერსპექტივა უკვე თანდათანობით იკვეთება საქართველოში. თუ გაგრძელდეს კრიმინალური ანარქია, თავარი კრიმინალის შევარდნაძის მეთაურობით. ამ დასკვნამდე უკვე მიდის მსოფლიო და უფრო არის ნიშნები, მე ამჟამად არ მინდა წინასწარ ბევრი რამ თქვა, არის ნიშნები, რომ დაიწყება ძალზე სერიოზული ხილება შევარდნაძის ფაშისტურ კრიმინალური რეჟიმისა, ამ კრიმინალური ბანდების თვითნებობისა საქართველოში და ადრეთუგვიან დაედება მსხვარი მათ თვითნებობას. მაგრამ მეგობრებო, ყველაფერი რაც საქართველოში ხდება, მაინც ძალზე მაფიქრებს ერთი თვალსაზრისით. კი ბატონო, გამოვავლინეთ ყველა თამაში. გამოვლენილი, მათ თავიანთი თავი უკვე გამოვავლინეს. მათ თავიანთი თავი უკვე წარმოაჩინეს ხალხის წინაშე. თუ ჩვენ და დავადგეთ ანგარიშტორებისას. არაფერს და არაფერს. ეს მიგვიყოს კიდევ უარეს კატასტროფას. კიდევ უარეს ანარქიას, სისხლის ვრამის. მაინც უნდა მივცეთ საშუალება ზოგიერთ მათგანს, ვინც რასაკვირველია საქმით გამოისყიდის თავის დანაშაულებს, უნდა მივცეთ საშუალება, რომ დაადგეს გამოსწორების გზას და შეინანოს ყოველივე ის, რაც ჩაიდო. არის ნიშნები, რომ ზოგიერთი ადამიანი უკვე დაფიქრდა იმაზე, თუ რა ჩაიდო. არის ნიშნები. დაფიქრდა, ამას დიდი სიბრძნე არ სჭირდება და იცის, რომ საქართველოში არავის არ შერჩენია ბოროტება ერის წინაშე. არავის არ შერჩენია დანაშაული ერის წინაშე. მოღალატეობა არსებობს ბევრი მაგალითები, ჯონისისა, იგივე მახარაძის, იგივე ბერგიჭაშვილისა და სხვებისა მრავალთა, რომელთა რიგში მათ თავიანთი თავი ჩააყენეს. ეხლა მრავალი ცდილობს, მე როგორც ვატყობ, თავის დაღწევას, ასურს შეირაცხოს მოღალატეთა წეულ გალერეაში, ამ მოღალატეებთან ერთად და როგორც ჩანს, აპირებს საქმით გამოისყიდოს თავისი დანაშაულები. ჩვენ ყოველნაირად უნდა შევუწყოთ ხელი ეს ადამიანებს. არ არსებობს მეგობრებო უპატიებელი წოდება თვითუფალი გვასწავლის. თვითუფალი გვასწავლის, რომ ეთუ შეინანებთ, შეგინდობთ და ჩვენც უფლის მობაძავნი უნდა ვიყოთ ამ საშინელ დროში, ამ საშინელ მდგომარეობაში, სიტუაციაში და უნდა მივცეთ საშუალება ამ ადამიანებს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს სრულფანდი, როგორც უკვე იყო მრავალჯერ მეგობრებო. ეს უნდა იყოს ნამდვილი საქმით გამოსყიდვა თავიანთი დანაშაულების. მე ყველას გულისხმობ. არავინ არ არის მეგობრებო ღვთის მიერ საბოლოოდ გაწეული. და თუ ღმერთი არ სწირავს საბოლოოდ, ადამიანს არ ჩვენ გვაქვს უფლება, რომ ვინმე საბოლოოდ გავწირდეს. დაფიქრდნენ. კარგად დაფიქრდნენ, რა ჩაიდინეს. კარგად დაფიქრდნენ, რა დანაშაული აქვს საკუთარი ერის წინაშე. ვინც კარგად დაფიქრდება, ვინც დროზე დაადგება სიზანურის გზას და ვინც საქმით დაგვიწევს. ჩვენ დეკლარაციები, ინტერვიუ თუ სხვაგვარი განცხადება ჩვენ არაფერს ვერ ვუყურებთ. იმედენ თავარია საქმე. საქმე მან შენ მან გამოგაჩინოს. აი ეს უნდა უთხრათ ასეთ ადამიანებს. და უკეთ თუ საქმე მათ გამოაჩენს, ჩვენ მათი საწინააღმდეგო არაფერი არ გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. ჩვენ სრულ ქრისტიანები კი არა ვართ. 66 წლის ასაკში მონათლული ნაძალადევად რეკლამისთვის და თავისებური ნირვის გაკეთებისთვის. ჩვენ ნამდვილი ქრისტიანული პრინციპებიდან გამომდინარე ვთვლით, რომ საჭიროა დავაკეთოთ საყოველთაო შეწყნარებისა და ეროვნული შერიგების გზას. მაგრამ შეიძლება მხოლოდ იმათთან,
ვინც შეიგნებს თავის დანაშაულს ერის წინაშე და ვინც ხარში ამოუდგება ერს, ვინც ერის სასიკეთო საქმეს გააკეთებს, ვინც ერის ხსნისათვის გადაასდებს თავს. აი მხოლოდ ასეთებთან და არა სრულ ფარისეულური განსადებების საფუძველზე ან რაღაც ანდერის საფუძველზე. გვახსოვს ჩვენ ერთი ასეთი ამბავი 24 ივნისი, როდესაც მრავალი გვარწმუნებდა, რომ ისინი ეროვნული ძალების მხარეზე გადმოვიდნენ, ეროვნული ხელისუფლების მხარეზე გადმოვიდნენ და ბოლოს ის დამთავრდა. შეიტყურეს ჩვენი მომხრეები ტელევიზიაში და ამოხოცეს და აღადგინეს. ჩვენ სიფრთხილე ცხოვრებამ გვასწავლა, უნდა გვასწავლოს. ჩვენ უნდა დავუძენდეთ უფრო მეტად მეგობრებო. ახლა ასეთი დრო დადგა. ქვეყანა კრახის წინაშეა. ერთი წლის წინ იყო ილუზიები, შევარდნაძე ჩამოვა, გადაარჩენს საქართველოს. შემოიტანს დოლარებს, შემოიტანს მარკებს, შემოიტანს ინვესტიციებს, შემოიტანს პროდუქტებს, სურსას და სხვა. დაპირებები მართლაც უხვია დღესაც. ალბათ ნახავთ ბუშის დაპირება, უკვე პოლიტიკური არენიდან მიმავალი ბუშის დაპირება, რომ ის თხოვს ევრო გაერთიანებას და არა ამერიკის რომელიმე დაწესებულებას ან გაერთიანებას. ის თხოვს ევრო გაერთიანებას, რომ საქართველოს მისცეს ფქვილი. აი ესეთი დაპირებები ყვებოდნენ დღემდე. საქართველოს და საქართველოს ვერავითარი ფქვილი ვერ უშველის, ვინაიდან კრიმინალური ბანდები, რომლებსაც ფაქტიურად ხელისუფლება ჩაგდებული, ყველაფერს მიითვისებენ. თემი დოლარი საქართველოს მითვისებულია და განიევებულია, გადანილია თურქეთში და გამიდულია. ფოლკი არის მაფიების სათარეშო ადგილი. და ყველაფერი იყიდება. სანამ მაფიები არ აილაგმება, სანამ ეს კრიმინალური ბანდები არ აილაგმება, საქართველოს არაფერი შეიძლება. ეკონომიკური თვალსაზრისით. და არც პოლიტიკური თვალსაზრისით, სანამ თავარი მოღალატე საქართველოს სათავეშია. რომელიც ჩამოსვლის პირველივე დღიდან ირდებოდა ქვეყანას სტაბილიზაციას, დამნაშავეების აღმოფხვრას, ეკონომიკურ კეთილდღეობას, სინამდვილეში დამნაშავება უფლებოდათ გააძლიერებდნენ დამნაშავეთა სამყაროს მიერ არის იგი ჩამოყვანილი და დამნაშავეთა სამყარო არის მისი ერთადერთი დასაყრდენი. ამ პიროვნებას ერთადერთი გამოსავალი აქვს რომ გადადგეს. არავითარი სხვა გამოსავალი მას არ აქვს. თუ სურს გამოისყიდოს თავისი დანაშაული ერის წინაშე. მე არავის გასაგებია რეკომენდაციებს არ ვაძლევ, მე ჩემს ასს გამოვხმობ მეგობრებო. და საქართველოს ხსნისთვისაც სხვა გზა არ არსებობს. გარდა კანონიერი ხელისუფლების აღდგენის. ახლა მე ვიცი რომ ბევრი საფუძვლებიც გაისმის ჩემს მიმართ, კანონიერი ხელისუფლების მიმართ, თვით ჩვენს მომხრეებშიც. რომ მე დროზე არ ავლაქმე თურმე ეს ბანდები და დაუშვი აი ამ მოღალატური ხელისუფლების დამყარება საქართველოში. მეგობრებო, მარტო კაცი ჩამაშიეთ ბრალიობა ის თაკული ადრეს. ფაქტიურად მე დამტოვეს მარტო. გაიხსენეთ ჩემი მოწოდებები დეკემბრის 5-ის წინ. მიტინგზედაც აღარ მოდიოდა ხალხი. მართალია დაშინებული იყო მე მესმის. მაგრამ აბა გაიხსენეთ ლიტვა როგორ ამოუდგა ლიტველი ხალხი არში ლიტვის ხელისუფლებას ლანძბერგის 13 მოვლენების დროს. დღეების განმავლობაში მორიგეობდა 100-ობით კაცი ლიტვის პარლამენტში. ჩვენთან კი გადაინახეს სიცარიელე მთავრობის სასახლის მოვედის წინ, აი მაშინ დაიწყოს პუტჩი. ასე რომ ხალხმა თავის სინდისში ჩაიხედოს. თავის სინდისში ჩაიხედოს იმან, ვინც ამას ჩვენ გვაყენებს. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ამიერკავკასიის სამხედრო ოლქი არ გვაიარაღებდა ჩვენ. ამიერკავკასიის სამხედრო ოლქი აიარაღებდა პუტჩისტებს. ჩვენ კი გადაკეთებული აბლამოტების სადაბარად ვიყავით დარჩენილნი და შიგნითაც ნახევარზე მეტი მოღალატე იყო. ამ წარესიმართლის დღეს გეუბნები. მთავრობის სახლის დამცველთა შორის ნახევარზე მეტი და თვით შტაბის უფროსი მოღალატე. აი
ასეთ მდგომარეობაში ჩამაგდეს მე და ნუ გიქვით შედეგები. ვინაიდან ყოველი ერი იმსახურებს იმ ხელისუფლებას, რომელიც მას აქვს. ეს ადეკვატურია. ამიტომ უნდა დავიმსახურებ უდიდეს. უბრძოლველად მივიღეთ თავისუფლება. დამზადებული თავისუფლება და ამიტომაც დავკარგეთ ეს. ეს კი ბრძოლის ხელახლა ისე უნდა მოვუწოდოთ თავისუფლებაც, დამოუკიდებლობაც და კეთილდღეობაც. ბრძოლის გარეშე ვერაფერს მოიპოვებს მეგობრებო. არის გამოცდილება ეროვნული მოძრაობისა დღეს, მაგრამ დიდ დასასრულობაა. ძალიან თულყარ, რომ ზოგიერთი პატივსაცემი პიროვნება ეროვნულ მოძრაობაში ვერ პოულობს საერთო თავის თანამოძმესთან, საქსაქსულია ცალკეულად, ესე იგი ცალკეულ ნაწილებად არის დაყოფილი ეს ჩვენი მოძრაობა. უნდა გაერთიანდეს მოძრაობა, უნდა მოხდეს დიდი კონსოლიდაცია. ეს ყოველივე შეუძლებელია მრგვალი მაგიდის აღდგენის გარეშე. მრგვალი მაგიდა არის სიმბოლო ჩვენი ერთიანობისა, ერთიანი ბრძოლისა. მრგვალმა მაგიდამ გააუქმა საქართველოში კომუნისტური რეჟიმი, ყოველგვარი ძალადობის გარეშე, არჩევნებით, რეფერენდუმით. მრგვალი მაგიდა არის უდიდესი ძალა დღესაც, თუმცა არამიზებული. მრგვალი მაგიდა უნდა ააოქეს, მრგვალი მაგიდის პოლიტიკური ორგანიზაციები, დამფუძნებელი პოლიტიკური ორგანიზაციები უნდა გააქტიურდნენ და ახალი ორგანიზაციები, რომლებიც შეიქმნა, ისინი ნამდვილი ორგანიზაციებია და არა ხუნტის მიერ ეროვნულ მოძრაობაში შემოგზავნილი. ყველა ნამდვილი ჭეშმარიტად პოლიტიკური ეროვნული ძალა უნდა შემოვიდეს მრგვალ მაგიდაში. ყველა ორგანიზაცია უნდა გაერთიანდეს მრგვალ მაგიდაში. უნდა აირჩიოთ რეგიონალური სპიკერები, დროებითი სპიკერები, რიგრიგობით უნდა წარმართონ არჩეულმა სპიკერებმა მრგვალი მაგიდის მუშაობა. თბილისში იქნება ეს თუ რეგიონებში. მრგვალი მაგიდის სპიკერობა და მე არ გადავმზარვა, მე კვლავ სპიკერი გახდა მრგვალი მაგიდის, მაგრამ ცალკეულ ორგანიზაციებს მრგვალი მაგიდის ცალკეულ ჯანმრთელობებს სჭირდება სპიკერები. მათ უნდა დაიწყოს მუშაობა კონსოლიდაციისთვის, ერთიანობისთვის და ქვეყანა კრიზისიდან და ქაოსიდან უნდა გამოიყვანოს. ასე რომ ბრძოლის გარდა სხვა გზა არ დარჩენია. მე ყოველგვარი ხმარობ იმისთვის, რომ მსოფლიოს ჰქონდეს სწორი ინფორმაცია საქართველოს შესახებ. ფაქტობრივად გავარკვიე საინფორმაციო ბლოკადა ფინეთში, თურქეთში, ავსტრიაში წასვლით, მიუხედავად იმისა, რომ უნდა გააყალბა ჩემი მოგზაურობა. ისიც ისպես რომ თვითონ თურქეთში მე ხალხი პასპორტი დავედი თურქს განაცხადებინეს. ამასთან დაკავშირებით არსებობს საერთაშორისო სასამართლო სტრასბურგისა, სადაც უახლოეს ხანში შეტანილი იქნება საჩივარი და ჩემი პასპორტის ასლი, სადაც თურქეთის საბაჟო შტამპია ჩართმული. თურქეთში მე შესანიშნავად მიმიღეს, შევხვდი პოლიტიკურ მოღვაწეებს, პარლამენტის წევრებს და მაგრამ გასაგებია შემდეგ ისევ საერთაშორისო პოლიტიკური მაფიის ჩარევით იქაც შემიშალეს ხელი, მაგრამ ავსტრიაში, ფინეთში პირად ნაყოფიერი იყო ჩემი მოძრაობა, რაც თავია გაიყო საინფორმაციო ბლოკადა და დიდ ბრიტანეთში უკვე ძალიან დაინტერესებულნი არიან საქართველოს შექმნილი მდგომარეობით და როგორც მოგახსენეთ, ჰელსინკის ჯგუფის შესანიშნავი დასკვნა არსებობს, საბოლოოდ უკვე აეხადა ფარდაბაზებს. ყველასათვის ნათელია ეს დიდი პოლიტიკოსი თუ რა მიზნებით მოევიდა საქართველოს. ყველასათვის ნათელია, რომ დღეს საქართველოს ნარკობიზნესის ხიდად არის ქცეული აზიასა და ევროპას შორის, რომ საქართველოში არის ტერორი, კრიმინალური ანარქია, ადამიანის უფლებების დარღვევა, პატიმრების წამება ციხეებში და ყოველგვარი უკეთურება. ასე რომ შუბი ხალხაში არ დაიმალება, მეგობრებო. ადრე თუ გვიან მსოფლიო განაჩენს გამოუტანს ამ კრიმინალურ რეჟიმს და სანამ დროა თავს უშვებო. შეინან ერის წინაშე, ხის წინაშე. უფალი მოწყალია და ერი მოწყალია. გარავდეს ღმერთი საქართველოს
და მალე ვეხილოს ალგერილი კანონური ხელისუფლება. მე ხშირად მეკითხებიან, რა არის საჭირო იმისთვის, რომ თქვენ დაბრუნდეთ საქართველოში? რა შემთხვევაში დაბრუნდებით? მეგობრებო, საერთო სახალხო მოთხოვნის გარეშე არ დავუკვირდებით. აი ამას მოგხსენებთ. ვინაიდან თქვენ მოგხსენებთ რა პირობებია შექმნილი იმისთვის, რომ მე არ დავბრუნდე. საერთო სახალხო მოთხოვნა ჩემი დაბრუნების იქნება წინა პირობა. მე პირობ ხელისუფლებას არ ვეჭიდები თქვენ გადაგეცით, ეს საპრეზიდენტოს კამს არ ვეჭიდები. ჩემი მთავარი მიზანია საქართველოს ხსნა. ჯერა რომ უფალი იხსნის საქართველოს და